ბიტკოინი ხმის დახმარებით თქვენ განსაზღვრავთ ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას. ვინ და რა მიმართულებით წაიყვანს მას? თუ თქვენ არ გამოიყენებთ საკუთარი ხმის მიცემის უფლებას, ამით თქვენ დაეხმარებით თქვენთვის არასასურველ კანდიდატს. ზოგიერთი ამომრჩეველი ვერ ხედავს ღირსეულს კანდიდატებს შორის. სანამ თქვენ მიიღებთ გადაწყვეტილებას, არ წახვიდეთ არჩევნებზე, შეეცადეთ კვლავ გაეცნოთ კანდიდატების საარჩევნო პროგრამებს და აირჩიოთ თქვენთვის ყველაზე სასურველი კანდიდატი. არჩევნების შედეგები დამოკიდებულია თქვენ ხმაზეც. მხოლოდ რამდენიმე ხმის უპირატესობამ შეიძლება მოუტანოს პოლიტიკოსს ან პარტიას გამარჯვება. თუ თქვენ არ გაინტერესებთ საკუთარი ბედი, მაშინ მიეცეთ ხმა მომავალი თაობისთვის. თქვენ შეგიძლიათ შეცვალოთ პოლიტიკური წყობა და შეცვალოთ თქვენი ქვეყნის დემოკრატიული განვითარების კურსი. თქვენი სამოქალაქო პოზიციის დემონსტრირებისას და არჩევნებში ხმის მიცემისას თქვენ აძლევთ მაგალითს თქვენს ახლობლებს, განსაკუთრებით თქვენს შვილებს, უმცროს და-ძმას, მეგობრებს. და ბოლოს, არ დაგავიწყდეთ, მიუხედავად იმისა, რომ არჩევნებში მონაწილეობა არ არის აუცილებელი, ეს არის სამოქალაქო საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი. გთხოვთ, არ დარჩეთ გულგრილები.